არის ასე ვიყავთ ციმული კვეთება დარჩენის სულს. გულიამო ზუსტად ამიტომ ქვია ამ პროექტს ცოცხალი წიგნები, ფოტოები, რომლებიც დღეს ქნიან. ამაზე გამჩველი და მოწყალი და მენტორული ტურნირის აუბარი კი დიდი ჭირდა ინტერნეტის ნიშანი ყოფილა. იმდენად დიდი იყო დაშორება მწერალსა და მკითხველს შორის ბოლო წლების განმავლობაში, რომ მუდმივად ვფიქრობდით, არა მარტო მე რა თქმა უნდა, რომ რამ შეიძლება ეს ყველაფერი გამოასწოროს. და მე მერგო წილად ხვედრი და მიხარია ძალიან, იმიტომ რომ მე გავიხსენეთ ჩემი ბავშვობა, როდესაც წიგნები ცოცხლდებოდნენ ჩემთვის. მწერლები მოდიოდნენ სტუმრად ჩვენთან სახლში და ეს სათავეც იქიდან წამოვიდა, ცოცხალი წიგნები და ჩვენ ეს ვაქციეთ მოძრაობად. მიუხედავად რომ ჩვენ მაინც ვქვია წიგნიერიები და ხალხი მოსაც ამ როგორც კითხვა დღეს სადაც წიგნიდან კითხული ერთმანეთს დაშორდა, შესაბამისად მწერალი ავტორი და კითხულიც დაშორდა ერთმანეთს. აი ეს კავშირი ისევე მნიშვნელოვანია ჩვენთვის, თქვათ როგორც ავტორებთვის, ესევე აი ამ ადამიანებს ჩვენ ვხვდება, იმიტომ რომ რეალურად არაფერი არ იქნება ცოცხალი კავშირის გარეშე, ცოცხალი ურთიერთობის გარეშე. წიგნის კითხულობს ავტორთან ურთიერთობით. თვითონ ავტორი უყვება ამ წიგნის შესახებ. დაწყვეტებს კითხულობს იქიდან. ეს არის ზოგადად ეს სხვადასხვა თემებზე ხდება, არა მარტო წერლებთან და ჩვენ წრების წინ დავიწყეთ ეს პროექტის უბიში, ქონდა სხვადასხვა თემებზე ცოცხალი ბიბლიოთეკა. ეს არის ზეპირად ინფორმაციის გადაცემის საუკეთესო საშუალება. ეს იმკვეთრე აქ ამონდე მაწმუნებს და ვერაფრით შევეჩო. აი აგეთ ერთი ძლიერ